გამარჯობა, მოგესალმებით. ეს არის ბოლო სიტყვა, მე ვარ ბექა პატურაშვილი, გიორგი ცხვიტავა ხაზე და მრატი მუჯირი ვარშავა. მადლობა პირველ რიგში რომ გვიყურებთ. ჩვენი საზაფხულო ფორმატი გრძელდება. ძირითადად ბოლო პერიოდში სტუდიაში ვერ ვართ ხოლმე, მაგრამ არა უშავს, მთავარია გავიაროთ ის თემები, რაც ამ კვირის განმავლობაში დააგროვდა. გავაკეთებ პატარა ჩამონათვალს. პირველ რიგში რაც მნიშვნელოვანია არის ის, რომ დაბრუნდა მოსკოვში ბენზინზე რიგები და არა მხოლოდ მოსკოვში. ინტენსიური გახდა უკრაინელების შეტევები შორ დისტანციაზე და ჩვენ ხედავთ საკმაოდ მნიშვნელოვან ზრდას რაოდენობაში უპილოტო დრონების და ეს კარგია. მეორეს მხრივ ჩვენ ვხედავთ, რომ საწვავის კრიზისს უკავშირდება აქტუალური თემა საქართველოსთვის აფხაზეთთან დაკავშირებული, სადაც ვხედავთ, რომ იგზავნება საწვავი, ასე ვთქვათ, ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ამას იქადნის ჩვენი მოქმედი ხელისუფლება, რომ ეს ხალხთა შორის ურთიერთობების აღსადგენად კეთდება, თუმცა საპასუხო განცხადებებით მოვისმინეთ, სადაც დიდათ ამას არავინ არ აფასებს და ამ თემას კიდევ ბევრი სხვა ჭრილიც აქვს. რაზეც ვეცდებით რომ შევეხოთ ამ თემებსაც მიმოხილვაში. ასევე საინტერესო ამბავია, რაც უკავშირდება პოლონეთს და ალბათ რატი ამაზე უფრო მეც გვეტყვის საქართველოს მოქალაქეებისთვის სავიზო რეჟიმის გამკაცრება, სამუშაოზე არის ამ შემთხვევაში საუბარი. და პოლიტიკური კრიზისი უკრაინაში, რაც ასევე აქტუალურია ბოლო დღეების განმავლობაში განსაკუთრებით, ამ ყველაფერს აქტუალობა შესძინა მიხაილ ფედოროვის, ყოფილი თავდაცვის მინისტრის განცხადებებმა, სადაც მან პირდაპირ მინიშნებები გააკეთა იმაზე, რომ საჭირო არის არჩევნების ჩატარება. თუ ნუ უკრაინას სურს რომ იყოს შეინარჩუნოს დემოკრატიული პრინციპები, ასე ვთქვათ. ეს არის ალბათ ის ძირითადი თემების ჩამონათვალი, დანარჩენს გიორგი და რატი დაამატებენ ალბათ, რაზეც დღეს გვინდა რომ ვისაუბროთ და აქვე მადლობა რომ გვიყურებთ და ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, ბექა, რატი, ჩვენო ერთგულო მაყურებელო, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო პერიოდში ვიმყოფებით და ეს საინტერესო პერიოდი სამწუხაროდ გრძელდება, მინიმუმ 4 წელიწად-ნახევარი, თითქმის 5 წელია რუსეთის ფართომასშტაბიანი აგრესიიდან უკრაინაში და უკვე ძალიან ბევრი რამ არის დადებული, ფსონი საკმაოდ მაღალია. ეს აგრესია არ შემოიფარგლება მხოლოდ ოკუპირებული ტერიტორიებით, ეს აგრესია შემოიფარგლება მთლიანად ქვეყნის მასშტაბით, ასევე გასცდა გარკვეულ რეგიონებს, ის არის გადასული ბალტიის ზღვაში, იცით რომ შეყვანილი არის ბალტიაში მინიმუმ 2 სარაკეტო კრეისერი რუსეთის ფედერაციისა, რომლებიც ჩრდილოვანი ფლოტის ზურგის გამაგრებას და ექსპორტირებას ცდილობენ, აი ამ სარაკეტო ხომალდებზე კი განლაგებულია ისეთი გამშვები მოწყობილობები, რომელთაც შეუძლიათ ცირკონების გაშვება ბალტიის ზღვიდან ნატოს მიმართულებით და ეს საკითხიც ძალიან აქტუალურად დგას დღის წესრიგში. მეც მოგესალმებით, გამარჯობა ყველას. ცხადია, ჩავთვლით ამაზე ვისაუბრებთ, თუმცა აქვე მოგეწოდებთ, რომ გამოიწერეთ არხი და ლაიქით ვიდეო, გააზიარეთ თქვენ სოციალურ ქსელებში. მადლობა კავკასიას იმისთვის, რომ ეთერს უხდით ჩვენ პოდკასტს და თუკი კავკასიაზე გვიყურებთ, იცოდეთ, რომ შეგიძლიათ YouTube-ზეც ვნახოთ. და პრინციპში ეს თემები, რაზეც ვილაპარაკეთ, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, მაგრამ ეხლა ძალიან ცხელი ამბავია, როცა ეხლა ამოსწერთ, როცა დაიდება ალბათ ცოტა მეტი სიცხადე იქნება, თუმცა მაინც უნდა შევეხო რუსეთის საბაჟოს ფედერალური სამსახურის მიერ გავრცელებული ინფორმაციას, რომელიც მე საქართველოშიც მოახო, რომ 18 აგვისტოს ღამეს ამ 24 საათში დაფიქსირდა 20,000-ზე მეტი მოქალაქის არა მხოლოდ შემოდინება ორივე მხრიდან და საზღვარზე გასვლა შემოსწ 20,000 ნებისმიერ შემთხვევაში დიდი რაოდენობა არის. როდესაც თავისთავად ეს ინფორმაცია წავიკითხე რუსების გავრცელებული ტექნიკურად 20,000 ადამიანის გატარება 24 საათში საკმაოდ მართლაც რთული საქმეა. მე ამას დაემატა საქართველოს განცხადება, რომ 100 არ იყო და სულ რაღაც 8,000-მდე ადამიანი იყო შენ 8,000-7,000 შემოსული 8,000-მდე გასული. მოკლედ სხვა რიცხვები დაასახელა, ასე რომ ვთქვა. მაგრამ აქ რაც ყველაზე თვალშისაცემი იყო ჩემთვის იყო შესაძლოა რომ მედიებს დააბრალა ინფორმაციის გავრცელება. არადა
რუსეთის ოფიციალურ უწყება აუცილებს ამ ინფორმაციას. შენ როგორც მედია ურეკავ მას, ეკითხები, გინდა მის პოზიცია გაიგო, გალოდინებს რამდენიმე საათი და მე შენ კი აქცევს პასუხს, ინფორმაციას ზოგადად აუცილებს და ისევ შენ გაბრალებს თვითონ რაღაც არასწორად გააუცენ. მიუხედავად ამისა, ეხლა რომ დავაჯამოთ, ხო ის ინფორმაცია, რაც თვითონ შეიძლება გასაკუთრებით სამის რომ გააუცენ. რუსებმა გააუცელეს, რომ ლარსის საზღვარი გადაკვეთა 20,000-ზე მეტმა მოქალაქემ. შესაძლოა გაავრცელა, რომ 7,880 შემოვიდა და 8,000-ზე ოდნავ მეტი გავიდა. ჯამურად ეს 16,000-ია. ანუ ახლოს არის პრინციპში იმ რიცხვთან, რაც რუსებმა გაავრცელეს, ხო, 4,000-იანი ცდომილობაა. თუ კი დავაჯამოთ. შესაბამისად, ეხა ქართულებმა თქოს სხვადასხვა მოქალაქეობის მქონე პირებიო, მაგრამ ხა ლარსზე ვინ უნდა შემოდიოდეს და გადიოდეს, ხო? აი, რამდენი შეიძლება პროცენტულად იყოს რაღაც ევროპული, ან თუნდაც შუა აზიის ან ნებისმიერი სხვა ქვეყნის მოქალაქე ლარსზე საავტომობილო გზით რატომ უნდა გადაადგილდებოდეს, ხო? იშვიათი გამონაკლისის გარდა. შესაბამისად, როგორც ერთი შეხედვით ჩანს, შინაგან საქმის განცხადება, რომ თითქოს რაღაცა უარყვეს და არაფერი ეგეთი არ მოხდა, თუ სინამდვილეში დაახლოებით 4,000-იანი აცდენაა რა, თუ კი დავაჯამოთ, ხო? შესაბამისად, რა ტიპის მოძრაობასთან გვაქვს საქმე, რა ეს ხალხი ვინ არის? მით უფრო ჩვენ ყველა ველოდებით და არა მხოლოდ ჩვენ, ხო, მთელი მსოფლიო ველოდინში, რომ შემოდგომაზე რუსეთში იქნება მობილიზაცია. არჩევნების მერე. თავისთავად იქ კიდევ ერთხელ ნერვები მეშლება, რომ არჩევნებს ვეძახით, იმ პროცესსაც იქ ხდება, რაღაცა ცირკია სინამდვილეში. აი ის გროტესკული ოპოზიციაც კი დაბლოკეს, ხო? მოხსნეს არჩევნებიდან, რაც ვითომ ოპოზიცია ყავდა, ხო? აბსოლუტური სიმდიდრე. ასე რომ ამას მეტი ყურადღება ჭირდება და მხოლოდ რაღაცა მედიებზე ისრების გადატანა და რიცხვების ჟონგლიორობა, რომ აი რაღაცა ვითომ ბევრად დაკლები იყო, ხო, არ მგონია სერიოზული დამოკიდებულება იყოს. და ალბათ ასევე მნიშვნელოვანი არის აფხაზეთის და ბენზინის საკითხი, ხო? ყველაფერს თავი დავანებოთ, აი თელს საერთო განმეორებებს არის ორი ფაქტობრივი მოცემულობა. ერთი არის ფასის საწვავზე, გალში თუ კი ღირს 130 რუბლი, სხვაგან ყველგან ღირს 77 საუბარია ბიჭვინთა, გაგრა, სოხუმი, ოჩამჩირე, ხო? რატომ შეიძლება არსებობდეს ეს ფასთან ასეთი სხვაობა? მით უფრო გალი ჩამოთვლიდან ყველაზე ახლოს არის თბილისის კონტროლირებად ტერიტორიასთან. ხო, ასე რომ აი აქ ძალიან ბევრი კითხვის შედა და მეორე ფაქტობრივი გამოცემულობა ასევე ეგრეთ წოდებულ გამშვებ პუნქტზე, ენგურის ხიდზე, უბრალო მოქალაქეები ვინც გადმოდიან, არაძლევენ უფლებას, რომ თვითონ 20 ლიტრაზე მეტი გადაიტანოს. თუ კი ჰუმანიტარულ დახმარებაზე გვაქვს საუბარი და თუ კი რაღაც ჰუმანიტარულ მიზნებზე გვაქვს საუბარი, რატომ არა აქვს ამ ხალხს უფლება, რომ შეიტანონ ეს საწვავი შიგნით, ხო? ანუ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია ეს, რა და ეხლა ესე რომ სიტყვაზე უნდა ენდო რომ არა რუსულ ბაზებს არ ხმარდება, საერთოდ არის ინფორმაციები სხვადასხვა ტიპის, სხვადასხვა სანდოობის, ასე ვთქვათ, რომ არც გაჩერებულა ეს ტრაილერები საქართველოსთან შესული ოკუპირებულ ტერიტორიაზე და პირდაპირ რუსეთში გავიდა, ხო? ასე რომ აქ ბევრი კითხვის ნიშანია რა. ჩვენ ვერაფერს ვერ გავიგებთ, სად შევიდა, რამდენი შევიდა, რა მიზნით შევიდა. რაღაცა კომიკური არგუმენტი იყო ერთ-ერთი, რომელიც დასახელდა სადღაც მოვკარი ყური, რომ თითქოს დიზელზე არ არისო საუბარიო და ტანკებში დიზელს ასხამენო. ეგ იმის საპასუხოდ თითქოს ხო, ანუ იმ არგუმენტის საპასუხოდ, რომ ეს შესაძლოა პირდაპირი გაგებით რუსეთის სამხედრო მანქანაში, საომარ მანქანაში მიდიოდეს ეს ბენზი. ნუ აბსურდია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ავიცი ხა საწვავი მადლობა რომ საავიაციო ნავთარ ვაგზავნოთ, რავია. ანუ ხა მართლა ამას განმარტებაც კი არ ჭირდება, იმ ხელა აბსურდი არის ხა აი ამ არგუმენტის მოყვანა. აბსოლუტურად გეთანხმები, მაგაში ჰუმანიტარული მიზნებიდან გამომდინარე, მართლაც რატომ არა, მაგალითად ვიღაცამ ადამიანმა თავისთ გადაიტანოს და ის რაც მიანიშნე ფასებთან მიმართებით, ესაც ალბათ მიდის იქამდე, რომ ეთნიკური ქართველებით უფრო მეტად დასახლებულ რეგიონს უფრო მეტი რა ვიცი, ფასი გადაახტევინონ ამ ყველაფერში და ფაქტობრივი მოცემულობა ჩემთვის ის იყო, რაც მოვისმინე თავად იქ ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ხალხისგან იყო თუ ეგრეთ წოდებული ოფიციალური პირებისგან, რომ ეს ჩვენ მივიღეთ რუსეთმა ბრჭყალებში რაღაც ალტერნატიული გზით მოგვაწოდაო
და ეს იყო და ეს ანუ არავინ არ ახსენებს იმას რომ მადლობა რა ვიცი თუნდაც ასე შევხედოთ ხო? ამიტომ ეს კიდევ ერთხელ აქ არწყლებს იმ რაღაცა ნარატივს რომ თითქოს ჩვენ კეთილი ბიძიები ვიღაცის გულის მოსაგებად რაღაცას ვაკეთებთ. მოკლედ, მაგაზე ჩვენი აუდიტორიაც ალბათ კარგი იქნება თუ გამოხატავს თავის პოზიციას და დაწერს კომენტარებში თავის აზრს. ჩვენ ყველას მაგივრად ნამდვილად ვერც და არც უნდა ვისაუბროთ და რა ვიცი, ყველა ამ საზოგადოების წევრები ვართ და ყველამ თავისი აზრი და შეფასება ამაზე შემოგთავაზოს ღია ვართ. რაც შეეხება რუსეთის საზღვარს, ხო, ნუ მანდ პირველივე წინადადებიდან, როდესაც ამაზე ლაპარაკი დაიწყე, ალბათ ყველას ეგ გვაქვს თავში. მობილიზაცია ახლოვდება, ჩვენ გვახსოვს ტალღები, როდესაც ეს ომი დაიწყო, გადაღებული მაქვს მეც პირადად ლარსზე, როგორ შემოდიოდნენ და რა ამბავი იყო მაშინ. და ჩვენ, რა ვიცი, თვეების წინ ლაპარაკობდით ამაზე, როგორც კი მობილიზაციის საკითხმა გაიჟღერა, მაშინვე ვამბობდით ამას, რომ დაიწყება ახლა ახალი ნაკადის შემოსვლა, იმიტომ რომ გასაგებია ხო, მობილიზაცია ნიშნავს საზღვრების ჩაკეტვას, ნიშნავს საომარი მდგომარეობის გამოცხადებას და ასე შემდეგ. შესაბამისად, ვისაც გასასწრები აქვს, ახლა უნდა გაასწროს. მე გთავაზობთ კიდევ ვილაპარაკოთ იმაზე, ამდენი ხალხი რომ შემოდის აქ. რა ვიცი, ეგ საერთოდ დიდი თემაა და ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, მით უმეტეს იმ ფონზე, რასაც რა კანონებსაც იღებენ რუსეთში. გასაგებია, რომ პუტინს და მის რეჟიმს არ ჭირდება ეხლა რაღაც საკანონმდებლო ბაზა დიდად, რომ ნებისმიერი ტიპის პროვოკაცია დაგეგმოს, მაგრამ ნუ მაინც, ასე ვთქვათ, ხო? ისინი იღებენ კანონებს, რომელიც უფლებას აძლევთ, რომ პირდაპირ შეიარაღებული ძალები გამოიყენონ ნებისმიერ ქვეყანაში, თუ მათ მოქალაქეებს რაღაც გარკვეული, რა ვიცი, ჩათვალეს, რომ საფრთხე ექმნებათ. თუნდაც ამ კუთხით, ნუ ალბათ მგონია, რომ ერთხელ აუცილებლად ერთი დიდი ეპიზოდი ამას უნდა მიუძღვნათ ჩვენ, რას ნიშნავს საქართველოსთვის და რა რისკების მატარებელი არის ამდენი რუსეთის მოქალაქის აქ შემოსვლა. ალბათ რაღაც ეპიზოდურად სხვადასხვა დროს გვილაპარაკია ამაზე, მაგრამ კარგი იქნება ჩემი აზრით, რომ ამაზე ვილაპარაკოთ. მათ კიდევ მნიშვნელოვანი ის იყო ამ საბაჟოს განცხადებაში, რომ ეს არ იყო მხოლოდ საქართველოს ნაწილზე. ყაზახეთშიც ძალიან დიდი მიგრაცია დაფიქსირდა. შესაბამისად, ეს არ არის მარტო ის, რომ რაღაცა ვიღაცამ სწორად ვერ დათვალა რაღაც საქართველოზე მიმართული, ეს არის ის და თან ყველაზე ეს თვალსაჩინო რა იყო, რომ ისინი რაღაცა ძალიან დეტალურად აღწერდნენ, როგორ ეხმარებიან ამ ხალხს საზღვრის დატოვებაში. ხო? თავისთავად ერთის მხრივ შეიძლება უცნაური ამბავი იყოს, რომ მობილიზაციის წინ რატომ ასე ვთქვათ, ესე ეხმარებიან, მაგრამ მეორეს მხრივ გავრცელდა ვიდეოები ისე ლარსის რუსეთის მხრიდან, სადაც მოქალაქეები წუწუნებდნენ ძელ რიგებს და შეიძლება ეს თავის გამართლება იყო, რომ არაფერი ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ რა. ფაქტი ერთია, საქართველოს მიმართულებითაც და ყაზახეთის მიმართულებითაც გაზრდილია რუსეთიდან გამომავალი ხალხის რაოდენობა. ეხა იქ გენდერული ამბავი როგორია, რამდენი კაცია, რამდენი ქალია, რამდენი ბავშვია, რამდენი მოხუცია, რამდენი ჯარს დაქვემდებარებულია, ეს ინფორმაცია რა თქმა უნდა არ გვაქვს და თუნდაც ამ ინფორმაციის გავრცელებაც საინტერესო იქნებოდა შესაბამისი უწყებებიდან. გიორგი, ამ თემაზე თუ არ გინდა რამის დამატება, ვფიქრობ ფიოდოროვის ინიციატივაზე ხო არ გადავედით ისეთი სუყი ამბავია და მოკლედ მეგობრებო, ეს საკითხი ძალიან საინტერესო არის განვიხილოთ ეკონომიკის კონტექსტშიც, იმიტომ რომ რუსი ეკონომისტები აკეთებენ განცხადებას იმის თაობაზე თუ რა რაოდენობის თანხა გადის რუსეთის ბანკებიდან. და სულაც არ არის მცირე შესაძლებლობებზე საუბარი, მცირე სახსრებზე. საუბარი არის მილიარდობით დოლარის ეკვივალენტი რუბლებში გატანის საკითხზე, რომელიც ივნისში იყო შედარებით დაბალი, ივლისში გაიზარდა და აგვისტოს პირველ ნახევარში უკვე შეადგინა დაახლოებით 2.5 მილიარდი ამერიკული დოლარი. ფული გადის რუსული ბანკებიდან და ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმას, რასაც საუბრობდნენ მსოფლიო ეკონომისტები, რომ რუსეთის სამხედრო რელსებზე გადაყვანის შემდეგ ამ ქვეყნის ეკონომიკა არის ძალიან მძიმე დღეში.
და ამ ყველაფერს ეჭირება კიდევ უფრო მეტად სანქციების პირობებში და იცით რომ მზადდება სანქციების მორიგი პაკეტი, რომელიც ასევე ძალიან მძიმედ იმოქმედებს რუსეთის ფედერაციაზე. ასე რომ ეს ყველაფერი ერთი დიდი სურათის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია. ხო, ანუ ეს ჩრდილოვანი ფლოტი სამხედრო რაღაცა რეისებზე გადასული ხალხის რაოდენობა, რომელიც გადის რუსეთის ფედერაციიდან საქართველოს მიმართულება იქნება თუ მსოფლიოს სხვადასხვა წერტილები, ფაქტია რომ ეს ხალხი მიერბის ან გადის განსაკუთრებით იმ ფონზე, რომ უნდა გამოცხადდეს მობილიზაცია. რა თქმა უნდა, ფარშად გადაქცევა ძალიან ბევრს არ უნდა. კიდე ერთი პატარა დეტალი, რომელსაც მივაქციე ყურადღება, ეს ეხება მაგალითად ფრონტის ხაზზე საარტილერიო გათვლების რაოდენობის შემცირებას. იცით რომ მაგალითად საბჭოთა D-30 დაახლოებით 5-6 ადამიანი ემსახურება, ხო? და მიიღეს უკვე გადაწყვეტილება, რომ ეს რაოდენობა შეამციროს 3-მდე, ანუ რეალურად 3 ჯარისკაცი მოემსახურება მხოლოდ D-30-ს, ანუ ამ გასტროლას გააკეთებს, იცით რომ ერთი არის ძღოლი, რომელიც აუცილებს მე-6 ადამიანი და დანარჩენი 5 ასრულებს ასე ვთქვათ სრულ მომსახურებას. ესე იგი 3 ადამიანი ძღოლის ჩათვლით უკვე წავიდა ეგრეთ წოდებულ მოიერიშე ჯგუფებში. და D-30-ების გათვლაზე დარჩა მარტო 3. ამაზე საუბრობენ თვითონ რუსი ზედბლოგერებიც და ამაზე საუბრობენ წყადია უკრაინული ტელეგრამ ანთები. ასე რომ ესე ძალიან საინტერესოა, რომ მაქსიმალურად ცდილობენ ამოადნონ ყველა შესაძლებლობიდან რაღაცა რაოდენობა, რომელსაც გაუშვებენ იერიშებზე. და აი ამ ფონზე ხმა გაიჭედა ბოლო ნაწილში, მაგრამ ნუ ალბათ იმას ამბობდი, რომ ადამიანური რესურსების დანაკლისზე მიანიშნებს ეს ყველაფერი, ხო? კი, და აი ამ ფონზე რაც ყველაზე ვთქვათ უცნაურია და სამწუხაროა ჩემთვის პირადად არის ის, რომ აი ეს ფიოდოროვის გამოხტომა სხვას ეპიზოდში დავარქმევდი, რომ ეხლა არა აქვს მნიშვნელობა ომი მიდის თუ არ მიდის, არჩევნები დემოკრატიისთვის აუცილებელია. კი ბატონო, არჩევნები დემოკრატიისთვის აუცილებელია, მაგაზე არავინ არ დაუს, მაგრამ სადნახა ომი და დემოკრატია ერთად და სადნახა აი ყველაზე საინტერესო შემთხვევა იყო, რომ აუცილებლად უნდა უზრუნველყო ხმის მიცემის უფლება ჯარისკაცებისთვის და ქვეყნიდან გასული ხალხისთვის. რაზეც ჩვენ არაერთხელ ვილაპარაკია, როდესაც უკრაინაზე და არჩევნებზე ვსაუბრობდით, ეს მაშინ ტრამპის და პუტინის აბსურდული მოთხოვნები იყო. და ეხლა აი ამ აბსურდულ მოთხოვნებში ფიოდოროვიც რო გაერია, ყველაზე მსუბუქად ვთქვათ, რავი, გულდასაწყვეტია, იმიტომ რომ როგორ წარმოუდგენია ომში ყოფილი ქვეყნის ყოფილ თავდაცვის მინისტრს, ყოფილ იმის რა ქვია ტექნოლოგიების მინისტრს ხმის მიცემის გარანტია არა მხოლოდ ჯარისკაცებისთვის, ვინც ფრონტზე არიან, მაგათ თავი დავანებთ. მშვიდობიანი მოქალაქეებისთვის როგორ წარმოუდგენია ამდენი თავშეყრის ადგილის გაჩენა საარჩევნო უბნებზე. რასთან გვაქვს საქმე, მე ვერ ხვდები საერთოდ, ანუ რას ცდილობს ეს ბიჭი? ჩემი აზრით თვითონაც ძალიან კარგად იცის, რომ ეგ არჩევნები ახლა ჩატარდება, უბრალოდ პოლიტიკური განაცხადი გააკეთა. მე ეგრე შევხედე ამ ამბავს. გარკვეული ბუნდოვანება არსებობდა მის პოზიციებში, თან იმ ფონზე, რომ ხალხია ქუჩაში ვიცით და თვეზე მეტია უკვე აქციები გრძელდება. ყოველდღე ერთი და იგივე ინტენსივობით არა, მაგრამ გამოდის ხალხი. მან ძალიან დიდი მხარდაჭერა მიიღო და ეხლა რაღაცა პოლიტიკოსის მხრიდან რო შეხედო მაგ ამბავს, ჩემი აზრით ეს იყო განაცხადი, რომ ის აპირებს, რომ იყოს ზელენსკის კონკურენტი, ეს უკვე ღიად, ასე ვთქვათ, და იმ ხალხს, ვინც მის მხარდასაჭერად გამოდის, ну, ეს გზავნილი გაუგზავნა ალბათ, თორემ გეთანხმები, რომ ეხა რა მნიშვნელობა აქვს ჩვენ საუბრობდით მაშინ, როცა ტრამპი წნეხავდა და პუტინი ერთდროულად ზელენსკის და ვამბობდით იმ არგუმენტებს, რომელიც არსად არ წასულა. არჩევნების ჩატარება უკრაინის კონსტიტუციით გულისხმობს იმას, რომ უნდა მოიხსნას საგანგებო მდგომარეობა, საომარი მდგომარეობა უნდა გაუქმდეს, საზღვრები უნდა გაიხსნას. ეს იმ დროს, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ რუსეთის მხრიდან მობილიზაციაზე, აქეთ ხალხი აკლიათ იმაში, რა ქვია, არმიაში და ეგ რეფორმა არის გასაკეთებელი და მაგას ელოდება უკრაინული საზოგადოება, შეიარაღებული ძალები და ახლა საზღვრები გაიხსნას და პლუს ამას, რა თქმა უნდა, ბალისტიკური საფრთხეა ყველაზე დიდი რაც კი აქამდე არსებულა, თავშეყრის ადგილები, პოლიტიკური
დესტაბილიზაციის რისკი, რომელსაც აუცილებლად 100%-ით რუსეთი წაახალისებს და უამრავი ჩამონათვა ეს რაც ჩვენ არაერთხელ ჩამოგვიწლია ეს რისკები არსად არ წასულა. ამას თვითონ უკრაინის ყოფილი თავდაცვის მინისტრის გუნდის წევრებიც აღიარებენ და მოუწიათ უпростоრად იმ ხალხს, ვინც აქტიურად მაშინ საუბრობდა იმაზე, რომ შეუძლებელია ახლა არჩევნების ჩატარება, დღეს ასე უცებ პოზიციას ხო ვერ შეიცვლიდნენ, რაც არ უნდა ვისი გუნდის წევრებიც არ უნდა იყვნენ. ეს მათი ეროვნული ინტერესია პირველ რიგში. აქედან გამომდინარე, ხო, არ მგონია, რომ ეხა ჰორიზონტზე სადმე ახლო მომავალში ჩანდეს უკრაინაში არჩევნების ჩატარება, თვითონაც იციან, უბრალოდ ჩემი აზრით ეგ პოლიტიკური განაცხადი გააკეთა. ხო, ეს პოლიტიკური თამაში მიმდინარეობს ცხადია და ამაზე მეტყველებს ის რამდენიმე ასეული ადამიანი, რომელიც ყოველდღე გამოდის ქუჩაში ფედოროვის მხარდასაჭერად და საგულისხმოა ისიც, რომ რომელ საათზე ხდება ამ ხალხის შეკრება, ხო? ვიცით ყველამ, რომ დილის 9 საათზე ერთწუთიანი პატივის მისაგებით უმინის რეჟიმი არის მთელი უკრაინის ტერიტორიაზე და 9 საათსა და 1 წუთიდან იწყება ასე ვთქვათ, აი ამ ფედოროვის მხარდაჭერების უკვე აქტივობა და ასე შემდეგ. გარდა ამისა, სოციალურ ქსელებში ძალიან აქტიურად მიდის ეგრეთ წოდებული გამოკითხვები, პულები იმის თაობაზე, რომ მაგალითად ვინ არის ყველაზე სანდო 3 ადამიანი, ხო და არის ჩამოთვლილი ამ ლიდერობს ამ 3-ში თვითონ ზელენსკი, მეორე ადგილზე არის ზალუჟნი და მესამე ადგილზე არის ფედოროვი. და ის რომ მართალია სადაც ზელენსკი მეოთხე ადგილზეა. ხო, მართალია აი მე რაც ნახე იმაში საკმაოდ დიდი არის სხვაობა ზელენსკისა და ფედოროვის შორის, მაგრამ თვითონ ფაქტი რომ ფედოროვი არის აი ამ ათეულში თუ ხუთეულში და ამისი განხილვა აქტიურად მიმდინარეობს უკრაინულ ჯგუფებში ესე ძალიან ნიშანდობლივია. მით უმეტეს პოპულარულია ძალიან ხა ამას რა თქმა უნდა პარაკი. ხო, პოპულარულია, იმიტომ რომ ცდილობს რომ თან რაღაცა პოპულიზმითაც ითამაშოს და გაყიდოს. ეს ყველაფერი ხდება თან იმ ფონზე არ დაგაუწყდეს რომ 20 ივლისს, როდესაც თავდაცვის მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი დაინიშნა, ეს ადამიანი იყო სამხედრო მოსამსახური, ხო და ვიცით რომ ესე იგი თავდაცვის მინისტრი უნდა ყოფილიყო სამოქალაქო პირი, მან კი დაწერა პატაკი სამხედრო სამსახურიდან წასვლის თაობაზე, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება, ხო? ეს ადამიანი მთელი თავისი მოღვაწეობის პერიოდში იყო მას ეცვა ფორმა, ხო? და ამ ყველაფერს ხაზად გასდევს მორიგი კორუფციული სკანდალი უკრაინაში, რომელიც რამდენიმე მილიონი დოლარის განთეთრების საქმეს ეხება და ესეც საკმაოდ მაღალ ჩინოსნებზე არის საუბარი. როდესაც პოლიტიკურ მდგენელზე ვლაპარაკობთ, რა თქმა უნდა პოლიტიკური მდგენელი არის, მაგრამ არ დაგვაუწყდეს გენერალი ზალუჟნი. მასაც აქვს გაცხადებული თავისი პოლიტიკური ამბიციები, ასე შეიძლება. პრინციპში რაღა შეიძლება პირდაპირ არის, ძალიანაც პირდაპირ მის ბოლო ინტერვიუებს თუ გავითვალისწინებთ. მისი კრიტიკა ზელენსკის არ აკლია, თუმცა იგივე ფედოროვისგან განსხვავებით აბსურდულ მოთხოვნებს არ აყენებს, ხო, რაღაც არჩევნებზე და სანამოვი, ანუ მე ყოველ შემთხვევაში არ წამიკითხავს. ძალიან კაცრი, შეიძლება ხშირად არც თუ ისე სამართლიანი გარკვეულ ჭრილში ზალუჟნის სტატიები, იგივე თუნდაც ნიუ-იორკ ტაიმსში იყო, ბრიტანულ მედიაში ხშირად არის ხოლმე, მაგრამ აი ესეთი საერთოდ ყველაფრიდან ამოვარდნილი და არაადეკვატური, მე არ წამიკითხია მისი მხრიდან ყოველ შემთხვევაში. აქ მნიშვნელოვანი არის რა, აქ მნიშვნელოვანი არის რომ აი ეხლა, როდესაც შემოდგომაზე ძალიან ანუ ესეთი პრინციპში აქამდე მე მგონი ესეთი მნიშვნელოვანი შემოდგომა ამ ომში ჯერ არ ყოფილა, ხო? ველოდებით რუსეთში არჩევნებს და უკრაინულ ბალისტიკურ რაკეტებს, უკრაინაში ველოდებით დონბასზე წნეხის გაზრდას და ასევე აი იქ მობილიზებული ხალხის აქ გადმოსვლას და აი ამ ფონზე რაღაც საზოგადოებაში ესეთ რაღაც კითხვის ნიშნების გაჩენა ჩემი აზრით ძალიან უდროა. კიდე ერთი საკითხს მინდა შევეხოთ, რა თქმა უნდა, თქვენ მეგობრებო, უფრო გაშლით ამ ყველაფერს. საუბარი არის უკრაინის დრონებით იერიშებზე და საუბარი არის მედიაში წყვეტილად გაჩენილ ინფორმაციაზე ფლამინგოების გამოყენების შესახებ, თუმცა ეს ფაქტი ჯერჯერობით დადასტურებული არ არის, მაგრამ ამ ყველაფრის ფონზე რახან შენ შემოდგომა ახსენე, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რასაც აცხადებენ რუსეთში თანამგზავრული დაჯგუფების შექმნის თაობაზე, რომელსაც ექნება ასე ვთქვათ, Starlink-ის ფუნქცია
შეიძენს, თუ კი ეს დაჯგუფება შედგა და უკვე შეძლებს უკრაინის ტერიტორიაზე, ასე ვთქვათ, სრულად ოპერირებას და ფუნქციონირებას. აი ამაზე მუშაობენ კიევში ძალიან აქტუალურად, ძალიან აქტიურად უბრალოდ ამ ახლა და საინტერესო იქნება კიევის პასუხი როგორი იქნება ამ თემასთან კიევის მიმართებით. პასუხი მაგაზე უკვე დაწყებული არის და რამდენიმე დღის წინ იყო დარტყმა. სწორედ იმ კატეგორიის ობიექტზე, რომელიც ზუსტად აღარ მახსოვს დასახელება და არ მინდა რომ შეცდომაში შევიდე, მაგრამ სწორედ იმ ობიექტს გულისხმობს ეს ოპერაცია, სადაც ამზადებდნენ აი ამ აპარატურას, ასე ვთქვათ, რომელიც პასუხისმგებელია გაშვებაზე და აწყობაზე. ანუ ეგ ძალიან დიდი საფრთხეა, ამას არავინ არ უარყოფს უკრაინაში. თუ თავარი წარმატება ბოლო პერიოდის იყო ის, რომ Starlink-ი გაუთიშეს უკრაინელებმა, სხვა შორის სწორედ ფედოროვის დამსახურებით, ანალოგიის შექმნის მცდელობას ისინი ხელს შეუშლიან და მათ შორის სწორედ Flamingo-თი ბოლო ერთ-ერთი წარმატებული ოპერაცია, რომელიც იყო, აი ეგ დარტყმა იყო მაგ ობიექტზე, აღარ მახსოვს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაგრამ ანუ მაგაზე ნადირობა უკვე დაწყებული არის. მეორე საკითხი მან კიდე არის რაოდენობა, გიორგი. მე რამდენადაც გავეცან ინფორმაციას, ანუ Starlink-ს ჩვენ ვიცით, რომ ასეულობით სიგნალის გადამცემი ყავს გაშვებული, ხო? მთელი დედამიწის გარშემო. მან არის მნიშვნელოვანი სწორედ ეგ რაოდენობა, რომ უწყვეტობა უზრუნველყოს სიგნალის და 2 დღეში რუსეთის ფედერაცია, რომელიც ამ მდგომარეობაში იმყოფება, რომელშიც არის და შენ ისაუბრე ამაზე, ხო? ეკონომიკა და ასე შემდეგ. მაგას ვერ გააკეთებენ ასე მარტივად, ამას მე არ ვამბობ, ამას ამბობენ ამ ტექნოლოგიებში ჩახედული ადამიანები, რომლებიც გამოთქვამენ თავის შეფასებით. მეორე, ხო, ნუ თუ მისცემენ მაგის საშუალებასაც, რა თქმა უნდა, რაღაც ეტაპზე, თუნდაც რაღაც მის შეზღუდული რაოდენობით, შეიძლება რომ კონკრეტულ ზონაში მათი კონცენტრაცია მოახდინონ და იმ თუნდაც აი დონეცკის მიმართულებაზე მაგალითად რაღაც დოზით გააუმჯობესონ სიგნალი. მაგრამ ეგაც ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ არის. ამასთან მე შეგახსენებთ, რომ იყო ეს თანამგზავრული სისტემის კი არა, მანამდე კიდევ სხვა სისტემის შექმნის მცდელობა, საჰაერო ბურთებით აი ამ რეტრანსლატორების გაშვების ნუ მცდელობებიც ჰქონდათ. მაგრამ მანდაც იგივე პრობლემა შეიქმნა, აქ საჭირო არის რაოდენობა, საჭირო არის დაფიქსირება კონკრეტულ ზონაში იმისთვის, რომ ამან ეფექტი იქონიოს. ამაზე ერთი პერიოდი იყო ძალიან აქტიურად საუბარი, შემდეგ ეს თემა საერთოდ გაქვს რა, კადრებიც მაქვს ნანახი, ბურთებით როგორ გაუშვეს ეს გადამცემები. ასე რომ რუსული Starlink-ი დაახლოებით ისე გამოიყურება დღეს, როგორც დააპდეიტებული Niva. გუშინ კადრები ვნახე, დააპდეიტებული Niva იყო და ეს ხიდი 80 კმ/სთ რო აცდა სიჩქარე, ხიდი ასე ძაგძაგებდა და ეს თვითონ ეგ ნივის ის არის რა თქმა უნდა, მარკა თვითონ ეს ამ ნივის მფლობელი ძალიან ერთობოდა ამ ამბავზე, რომ 2026 წლის ნივა ყავდა რა, რომელსაც ეს ხიდი უძაგძაგებდა. ალბათ ხო ჩვენმა თაობამ ვიცით ვინახავს ნივამრინ, პრინციპში ხო შეიძლება პატარებმაც იციან რა. ყველა ნივა ეგეთი. ასე რომ რუსული Starlink-ი ჯერ ძალიან შორს არის, მიუხედავად იმისა, რომ არის ამის მცდელობები და იქნება ამის მცდელობები, მაგრამ მაგაზე უფრო ახლოს ჩემი აზრით არის უკრაინელების ბალისტიკური დარტყმები კიევზე. მე ძალიან თვალში მე ეს პოზიტიური ხაზი მაქვს, მაგრამ ეს რეალობა არის. დღეს უკვე ჩვენ ხედავთ კადრებს, რომ გამოფენებზე გააქვთ ფიცხრები. მანამდე ძალიან საგულისხმო პოსტი იყო, მე მგონი Firepoint-ის პოსტი იყო, სადაც ეწერა ასეთი რამ, რომ ვიდრე ზამთარი დადგება, ჯერ მოდით ვიმშველოთ შემოდგომას. აი აქ ცალსახა სიგნალი იყო, რომ და ეს ბექგრაუნდში კონდა ამას სწორედ ეს ბალისტიკური რაკეტები. მან თავარი ეგ ბალისტიკა რამდენად მასიური იქნება მისი წარმოება უკრაინელების რამდენად ეს არ იქნება საჩვენებელი ერთჯერად. იყო მაგაზე პროგნოზიც წავიკითხე, რაღაცა მინიმუმ 1 დღეში. აი ეგეთი თუ არ ვცდები, ეგეთი ამბიციური განაცხადი აქვს ყოველ შემთხვევაში. და მან ძალიან საინტერესო იქნება თვითონ დაცვის მექანიზმები, აი უცებ ვიტყვი, უკრაინელები ემზადებიან, ასე ვთქვათ, მძიმე ზამთრისთვის და სწავლობენ, როგორც ამბობენ, ასე ვთქვათ, შეცდომებზე
და გააკეთეს ერთგვარი სარკოფაგები აი ამ ენერგო ობიექტებზე, რომელსაც რუსები ურაყუნებდნენ. განსხვავებით თვითონ რუსებისგან, რომლებიც იდეაში არ ელოდიან, არ მოელიან, რომ უკრაინული რაკეტები მიწვდებიან მათ ენერგო ობიექტებს. არა და ზუსტად მათი ენერგო ობიექტები იქნებიან ახალი სამიზნეები. იგი გაცხადებულია. უკრაინული რაკეტების და არა დრონების, იმიტომ დრონი პრაქტიკულად ვერ ანადგურებს, ანუ დიდ ზიანს ვერ აყენებს, ხო, თუ რაღაც ქვესადგურს თუ არ მოხდა. და დიდ ობიექტებს ჭირდება სერიოზული დაცვის მექანიზმები, რომელიც ჯერჯერობით რუსეთს, როგორც ამბობენ, არ გააჩნია. შეგვიძლია უკრაინაზე ვფიქრობ უკვე ნელ-ნელა მოვჭით და ის დაპირებული პოლონეთში სამუშაო ვიზების გართულების ამბავი. ფაქტობრივი მოცემულობა აქვს ესეთი, რომ თუ კი აქამდე საქართველოს მოქალაქეს შეეძლო ვიზო რეჟიმის სიკეთით ესარგებლად ჩამოსულიყო, აქ დაიწყო მუშაობა და მერე შეიტანა უკვე მოთხოვნა სამუშაო ვიზაზე და მერე დაუდგებოდა პროცესი, ეხლა ესე ვეღარ იქნება. თუნდაც აქედან სამსახური გარანტირებული გქონდეს კონტრაქტი, შენ პოლონეთის საზღვარის კვეთისას უკვე უნდა გქონდეს სამუშაო ვიზა. სხვა შემთხვევაში ვეღარ შემოხო. როგორც შესაბამისი სამსახურები ამბობენ და ადამიანები, რომლებიც ამ საქმით იყვნენ დაკავებულები, ეს ძალიან გაართულებს ეს პროცესი, იმიტომ რომ აქ დასაქმებულების უმრავლესობა სწორედ ასე იყო, სარგებლობდა ვიზო მიმოსვლით, ჩამოდიოდა, აქ ეწყობოდა, ასე ვთქვათ, და მერე იღებდა ამ სამუშაო ვიზას, ახლა ეს ვეღარ მოხდება. ამ ამბავში ჩვენ ახლა ვეცადეთ საგარეო და საქართველოს საგარეო დედას მოგვისმინა პასუხები, რომ საერთოდ რასაპირებენ ქონდათ თუ არ ქონდათ კომუნიკაცია, თან აქ ყველაზე მძიმე რა არის კოლუმბიის და ვენესუელას და საქართველოს. ამ სამ ქვეყანას დაუწესეს ეგეთი შეზღუდვა რა. წარმოვიდგინე რა კალათაში ვარ საერთოდ, ხო? აქ ასე ვთქვათ, ოფიციალური მიზეზი დასახელებული არის აი ეს ქართული კრიმინალი პოლონეთში. თუმცა, როგორც ექსპერტები და ესეთ, ასე ვთქვათ, პირადსაუბრებში ამბობენ, ეს უფრო არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, იმიტომ რომ იგივე კრიმინალებზე რო იყოს, ხო, პრობლემა. ყველა კრიმინალს, რომლის გამოვლენასაც ახდენს პოლონური მხარე, საქართველოს უპრობლემოდ იღებს და მეტიც, ამდენად ჩვენთვის არის ინფორმაცია ცნობილი, ფულს იღებს პოლონურ მხარესთან, პოლონურ მხარეს თავისი ხარჯით არ უწევს ამ ყოფის გადაყვანა. შესაბამისად, აქ ძალიან აშკარა შემოდის, რომ ეს პოლიტიკური ნაწილია. ვფიქრობ, დღეისთვის ამოვწურეთ თემები, თუ არ ვწდები, დავამშვიდობოთ მაყურებელს, მადლობა იმისთვის, რომ ბოლომდე იყავით, კიდევ ერთხელ გთხოვთ დალაიქეთ ვიდეო, გააზიარეთ თქვენ სოციალურ ქსელებში, გამოიწერეთ არხი, იაქტიურეთ კომენტარებში. ზაფხულის პირობებში ცოტა ისე სწრაფად კი გავიარეთ, მაგრამ სექტემბრიდან გაცილებით ფართო შემადგენლობით დაგიბრუნდებით, უკვე ვაშინგტონით, ბრიუსელით, იერუსალიმით და გაცილებით სიღრმისეულ ანალიზს შემოგთავაზებთ. შეხვედრამდე.